საქართველოს ტელემაუწყებლობის ანალიზი ასაქვია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალ ანგარიშს, რომლის პრეზენტაციას დღეს გაიმართა. კვლევა წინა საარჩევნო პერიოდში ტელემედია სივრცეში მიმდინარე მოვლენებს ეხება. კვლევაში საუბარია მეცხრე არხისა და ინფოცხრისთვის ხელისშეშლის ფაქტებზეც. 40-გვერდიან ანგარიში აღნუსხულია ბოლო თვეების განმავლობაში მედიაზე ზეწოლის ფაქტები, მათ შორის თეფშების დაღადაღება. ანგარიში საუბარია იმაზე, რომ ყველა კერძო კომპანია, რომელსაც პირდაპირი თუ ირიბი კავშირი ჰქონდა მეცხრე არხთან, პრობლემები შეექმნა და მათი საქმიანობით სახელმწიფო აუდიტი სამსახური მყისიერად დაინტერესდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავრობას რეკომენდაციით მიმართავს აღმოფხვრას მედიაზე ზეწოლის ფაქტები და მისცეს მათ თავისუფალი მუშაობის საშუალება. ანალიტიკური კვლევა დაფინანსებულია IREX G-Media პროექტის ფარგლებში USAID-ის მეშვეობით. რატომ უქმნის ეს ხელისუფლებას ასეთი პრობლემას, რომ უბრალოდ სატელიტური თეფშები, რომელიც გამოიწერა და ინვოისების სახეზეა მაესტრო, გავრცელდეს სხვა ადგილებში, იქ სადაც არ არის საკაბელო მაუწყებლობა. მეცხრე არხის წარმოადგენლებს და მგონი მაესტროსაც ჰქონდა პრობლემა. არსებობს გაჩნდა რაღაც უცნაური ახალი ჟანრი ჟურნალისტიკა, რომელსაც ახორციელებს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი, რომელიც ჩვენ ვერ გავიგეთ და ვერ ვნახეთ მათი მედია პროდუქტი. ამ მიმართულებითაც ხელისუფლება უნდა იყოს უფრო ქმედითუნარიანი. მასკეი და მასტოფერი არის ძალიან ერთნიშნულად პოზიტიური ნაბიჯი, მეც კი მიკვირს, რომ თავ მეცხრე არხს და მაესტრო სიყნედის ქსელში ძალიან მიხარია. და მაგრამ სასურველია, რომ არჩევნების დღეს დღის შემდეგაც გაგრძელდეს მასკერის და მასტოფერის პრინციპი. ანუ მოქალაქეებად, რომელსაც კი არ შეუზღუდეს საბოლოო შედეგის დადგომის თაობაზე ინფორმაციის მიღება.